ჯანმრთელები, გაიგოთ პროდუქტების სასარგებლო და უარყოფითი მხარეები. იცოდეთ ხარისხიანის უხარისხოსგან გარჩევა. მეცნიერულ აღმოჩენებზე, ექიმების გამოცდილებასა და ლაბორატორიულ კვლევებზე დაყრდნობით მიიღეთ საიმედო რეკომენდაციები რადიო იმედზე. მარიამ მდინარაძისგან. მოგესალმებით. საიმედო რეკომენდაცია არის რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, რომელსაც ასევე გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ უსმინოთ FM-ას 5-9-ზე, შეგიძლიათ უყუროთ კიდეც ჩვენი Facebook გვერდის საშუალებით, ასევე პორტალებზე myvideo.gg, imedi.gg და მაგთის IPTV 53 არხზე. მე წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი არის დღეს ჩვენი სტუმარი. მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ დამოხვედით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად და წარმოგიდგენთ ასევე თემას, რომელზეც ვისაუბრებ და ვფიქრობ, რომ ეს თემა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, აქტუალური და საინტერესო, იმიტომ რომ ეხება ისეთ პროდუქტს, როგორც არის ხორცი. Ну, გადაცემის დასაწყისშივე ვიტყვირე, საქმე არც ისე მარტივად და არ არის, იმიტომ რომ საქონლის ხორცის, ну, დავიწყებთ საქონლის ხორცზე, იმიტომ რომ ვისაუბრებთ ღორის ხორცეც. საქონლის ხორცის ხშირი და დიდი რაოდენობით მიღება შესაძლოა მსხვილი ნაწლავის კიბოს გამომწვევი მიზეზი გახდეს და ამას ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის მიერ მოწოდებული ინფორმაციაზე დაყრდნობით გეუბნებით გადაცემის მსვლელობისას კიდევ უფრო დაწვრილებით გაგაცნობთ, რა საფრთხეები იმალება საქონლის ხორცში და რა სიხშირით უნდა მივიღოთ ის. მოკლედ, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ხორცზე და იმ საფრთხეებზე, რომელიც ხორცში იმალება. მიიღეთ საიმედო რეკომენდაციები რადიო იმედზე. მარიამ დინარაძისგან. ხორც პროდუქტებიდან ყველაზე მოთხოვნადი მაინც ალბათ საქონლის ხორცია, იმიტომ რომ სხვა ხორცთან, სხვა ფრინველის თუ სხვა ცხოველის ხორცთან შედარებით უფრო მოსახლეობაში, მომხარებლებში ცნობილია ის, როგორც ყველაზე უფრო საჭირო პროდუქტი და განსაკუთრებით შედის ალბათ ბავშვების საკვებ რაციონში. ამიტომ მოსახლეობის დიდი ნაწილი, მიუხედავად აი ამ პროდუქტის მაღალი ფასისა, საკმაოდ ძვირი ღირს, ყოველთვის საკუთარი შესაძლებლობებიდან გამომდინარე ცდილობს, რომ რაც შეიძლება ხშირად ბავშვსაჭამოს საქონლის ხორცი თავადაც მიიღოს, ну, როგორც ამას საკუთარი შესაძლებლობები აძლევს. რა სასარგებლო თვისებები აქვს ზოგადად ხორცს და რამდენად სასარგებლო პროდუქტია ის? კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ზოგადად კი ყველასთვის ცნობილი ფაქტი არის, რომ საქონლის ხორცი არის სასარგებლო პროდუქტი, თუმცა აქ საუბარი არის უფრო კონკრეტულად უცხიმო მჭლე საქონლის ხორცზე. თვითონ ხორცი ეს არის რთული ქსოვილოვანი კომპლექსი, რომელიც შედგება შემაერთებელი ქსოვილისგან, კუნთოვანი, ძვლოვანი ქსოვილისგან, ნერვულ ბოჭკოებს შეიცავს, სისხლძარღვებს შეიცავს, ხრტილებს, მყესებს, საერთო ჯამში გვაძლევს რთულ ქსოვილოვან კომპლექსს და ისევე როგორც სხვა ყველა პროდუქტს, ხორცსაც აქვს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მხარეები. ზოგადად ხორცი არის მდიდარი B12 ვიტამინით, რკინით მდიდარი პროდუქტი არის, ასევე შეიცავს თუთიას, B2 ვიტამინს, რიბოფლავინს, ქოლისმჟავას და საერთო ჯამში ამ ვიტამინების და მიკროელემენტების შემადგენლობის ხარჯზე ის ძალიან კარგი დადებითი ეფექტით ხასიათდება. სასარგებლო პროდუქტია, კი ბატონო. თუმცა არის გამორჩეულად, ან თუ არსებობენ პაციენტები, ან რაღაც ასაკობრივი ჯგუფი ადამიანების, ვისთვისაც საქონლის ხორცი უფრო მეტად რეკომენდებულია. რეკომენდებულია. კი, რა თქმა უნდა. ზოგადად როგორც რკინის, ასევე B12 ვიტამინის მიღება ადამიანის ორგანიზმში ხდება ძირითადად გარედან, ანუ საკვების სახით და B12 ვიტამინისა და რკინის ძირითადი წყარო არის სწორედ ხორცი. მათი წარმოქმნა ჩვენს ორგანიზმში თვითონ არ ხდება. სისხლწარმოქმნის პროცესში მონაწილეობს B12 ვიტამინი, რკინა, ფოლიუმის მჟავა და ძირითადი წყარო, საიდანაც ვიღებთ ჩვენ ამ ნივთიერებებს, არის სწორედ ხორცის ბირთვება. შესაბამისად, უფრო რეკომენდირებული არის განსაკუთრებით იმ პირებისთვის, რომელთაც აქვთ რკინის დეფიციტი, B12 ვიტამინის დეფიციტი. ორსულობის პერიოდში უფრო გაზრდილია მოთხოვნილება, გაცილებით არის გაზრდილი მოთხოვნილება და ლაქტაციის პერიოდშიც რკინასა და B12 ვიტამინზე, ისევე როგორც სხვა ნივთიერებების მოხმარება ორსულობისა და ლაქტაციის პერიოდში გაზრდილი არის მოთხოვნილება. როდესაც საუბრობთ რკინის დეფიციტზე, ზოგადად რკინის დეფიციტი ეს არის ანემიის ყველაზე ხშირი მიზეზი. ანემია ეს არის სისხლნაკლებობა, ამ დროს არის ჰემოგლობინის დონე დაქვეითებული, რისი განმაპირობებელი ფაქტორიც შეიძლება იყოს ძირითად შემთხვევაში, უფრო ხშირ შემთხვევაში გახლავთ რკინის დეფიციტი. ხორცი არის ჰემის რკინის ძირითადი წყარო და შესაბამისად, როდესაც მივირთმევთ ხორც პროდუქტებს, ვივსებთ რკინის მარაგს და ამ მიღებული რკინით მიმდინარეობს სისხლწარმოქმედება
შექმნის პროცესი და თავიდან არიდება ხდება, პრევენცია ხდება ანემიის. თუმცა მნიშვნელოვანია ისიც, რომ შეიძლება ადამიანი მირთმევდეს ხორცს, ანუ იღებდეს რკინის შემცველ პროდუქტებს, მაგრამ მაინც იყოს რკინის დეფიციტი, იმიტომ რომ არის ხოლმე შემთხვევები, როცა აბსორბციის დაქვეითება გვაქვს, ანუ ვიღებთ საკვებს, მაგრამ არ ხდება მისი სათანადო შეწოვა, კი ბატონო. ნაწლავზე ჩატარებული ოპერაციების შემდგომ პირებში, ან ხშირად დიეტაზე, როცა არის ადამიანი და არასათანადო რაოდენობით მირთმევს საკვებ პროდუქტებს, ამ შემთხვევაშიც გვაქვს ხოლმე აბსორბციის დაქვეითება. და ასევე მესამე ვარიანტი არის, რომ ერთი შეიძლება არ იღებს და არის რკინის დეფიციტი, მეორე შეიძლება იღებს რკინის შემცველ პროდუქტს, მაგრამ არ ხდება ამ პროდუქტის შეწოვა და შესაბამისად გვაქვს რკინის დეფიციტი. და მესამე ფაქტორი არის, ხდება რკინის შემცველი პროდუქტის მირთმევა, მაგრამ ასევე გაძლიერებულია მისი კარგვა. საერთო ჯამში ეს სამივე გვაძლევს რკინის დეფიციტს. მაგრამ საქონლის ხორცი მნიშვნელოვან როლს თამაშობს. კი, იმიტომ რომ ძირითადი დეპო არის საქონლის დარღვევა არ არის ამ ან ჩვენ აქამდე რაც ვისაუბრეთ, არის ყველა დადებითი თვისებები საქონლის ხორცის და ანუ საკმაოდ სასარგებლო და აუცილებელი პროდუქტია. ორ სიტყვას დავამატებ, იმიტომ რომ B12 ვიტამინის დეფიციტიც არის ასევე ძირითადი ფაქტორი მიზეზი ანემიის. თუმცა რკინის დეფიციტისგან განსხვავებით, აი ხშირად არის ხოლმე, რომ გვეკითხებიან, რამდენად ხშირად უნდა მივირთვათ საქონლის ხორცი, არის თუ არა მისი ყოველდღიური მოხმარება აუცილებელი, ხო? არ არის, რა თქმა უნდა, ეს ყოველდღიურ რაციონში საქონლის ხორცის ჩართვა აუცილებელი, მაგრამ როდესაც რკინის დეფიციტია საუბარი, ის მალე ვლინდება, რადგან რკინის დეფიციტის ჩივილები მალევე დგება, ხოლო B12 ვიტამინის დეფიციტისთვის დამახასიათებელი ჩივილები არ გვაქვს ახლო პერიოდში, რადგან ადამიანის ორგანიზმში არის B12 ვიტამინის დეპო ღვიძლში და როცა შეიძლება ადამიანი ვეგანები, ვეგეტარიანები, კი ბატონო, არ მიირთმევენ რკინის ხორცის პროდუქტებს, ანუ B12 ვიტამინის წყაროს არ იღებენ და შესაბამისად 3-5 წელიწადს კი ადამიანის ორგანიზმში ღვიძლში არსებული მარაგი დეპო არის B12 ვიტამინის, საიდანაც ხდება გადმო ანელნელა ორგანიზმის. კი ბატონო, ამიტომ ძირითადად ანუ ადრეულ ეტაპზე ხდება ხოლმე რკინის დეფიციტის სიმპტომების გამოვლენა და შემდგომ ეტაპებზე უკვე რა თქმა უნდა, როცა დეპოა მოიწურება, გარდაუვალია B12 ვიტამინის დეფიციტისთვის დამახასიათებელი სიმპტომები და ჩივილები. კი ბატონო, ანუ საქონლის ხორცი როგორც მოსახლეობის დიდი ნაწილი თვლის არის აუცილებელი პროდუქტი, ამას ჩვენ ვადასტურებთ, მაგრამ როგორც გადაცემის დასაწყისში ვთქვი, არც ისე მარტივად არის საქმე, იმიტომ რომ მაშიც იმალება გარკვეული საფრთხე და მაინც სიფრთხილით მისაღები პროდუქტია. კონკრეტულად გულისხმობ იმას, რომ ჩვენს ინტერვიუში, რომელიც ჩვენი კონსულტანტი, ერთ-ერთი კონსულტანტი არის, ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის კიბოს კვლევის ნაშრომების ხელმძღვანელი კურს სტრაიფი, რომელმაც მე შემიძლია წაგიკითხოთ მისი ინტერვიუდან ამონარიდი, რომელიც ჩვენს ექსკლუზიურ ინტერვიუში მან გითხრა და ძალიან საინტერესო ინფორმაცია არის ეს. მსოფლიო კიბოს კვლევის ორგანიზაციის წითელი ხორცისთვის მინიჭებული აქვს კატეგორია 2-ა, რაც ნიშნავს, რომ ის შეიძლება იყოს კანცეროგენული, ანუ კიბოს გამომწვევი. ის დაკავშირებულია მსხვილი ნაწლავის კიბოს, პანკრეასის, პროსტატის კიბოს განვითარების რისკებთან, თუმცა ეს კვლევები ჯერ საბოლოოდ დადასტურებული არ არის, ანუ რაღაცა კვლევები ეს არის ნაწილობრივ დადასტურებული. მაგრამ მაინც კვლევის პროცესში ასევე არ არის დადგენილი უსაფრთხო დოზა, რომელიც არ გამოიწვევს სიმსივნის განვითარებას. მიმდინარეობს დაკურება და ცალკეული კვლევები ამ მოსაზრების საბოლოოდ გასამყარებლად. საქონლის ხორცის კანცეროგენულ თვისებებს განაპირობებს ჰემი, ანუ ჰემოგლობინის არაცილოვანი ნაწილი, რომელიც ორგანიზმში მოხვედრის შემდეგ ნაწლავების ბაქტერიებთან ურთიერთობისას წარმოქმნის გოგირდ წყალბადს, ანუ ეს გვითხრა კურტმა. შედეგად ზიანდება ნაწლავის ლორწოვანი და იწვევს მის მუტაციას. ჰემი ჟანგბადის გადატანაზე სუხისმგებელი ნივთიერება და ამასთანავე ის უზრუნველყოფს ხორცის წითელ ფერს, ანუ სავარაუდო კანცეროგენული თვისებებით მხოლოდ წითელი ფერის, ანუ მათ შორის საქონლის ხორცი გამოირჩევა და მაგალითად არაღორის, იმიტომ რომ ის უფრო მოვარდისფროა და არა ქათმის. თუმცა აქვე საიმედო ჩვენ ყოველთვის საიმედო რეკომენდაციებსაც ვიძლევთ, არა მხოლოდ ვაშინებთ ჩვენს, რა თქმა უნდა, მსმენელს დამაყურებელს, ჩვენ ყოველთვის გამოსავალსაც ვთავაზობთ და ასევე კანზასის უნივერსიტეტში ხორცის კანცეროგენულ მოქმედებებს როდესაც წარდებოდა კვლევები, მათ აღმოაჩინეს, რომ თუკი სანელებლებით არის გაჯერებული, ცირდება ეს კანცეროგენული თვისებები, შავი წიწაკა არის ამხრივ გამორჩეული და ასევე მნიშვნელოვანია ხორცის მომზადების წესებიც, ესე გვითხრეს, ანუ თუ მოხარშავთ ბევრად უფრო უსაფრთხოა ის, ან გამოვაცხობთ და თერმულად ასე დაუმუშავებთ, არ უნდა შევწვათ მაღალ ტემპერატურაზე, იმიტომ რომ ჰეტეროციკლური ამინები წარმოიშვება წვის პროცესში და მოკლედ ამასაც ძალიან მნიშვნელობა აქვს.
თუ არის ისეთი პაციენტები, ან თუ არსებობს დაავადებები, ვისაც ხორცი საერთოდ არ შეიძლება და არ არის რეკომენდებული. გარდა იმისა, რაც თქვენ ახლა ისაუბრეთ, ასევე არის ხორცში პურინების შემცველობა, ეს არის უფერო კრისტალური ორგანული ნაერთები. ზოგადად პურინების შემცველი პროდუქტი, მაგალითად საქონლის ხორცი, არ არის რეკომენდირებული ისეთი პირებისთვის, რომელთაც აქვთ დაავადება პოდაგრა. ეს არის დაავადება, რომლის დროსაც გვაქვს ანთებითი სახსრების ანთებითი დაზიანებები, ძირითადად ხშირ შემთხვევაში ეს არის ტერფის დაზიანება, ან ტერფის ცერათითის დაზიანება. ასეთი პაციენტები, რომელთაც აქვთ დაავადება, ესეთი დაავადება პოდაგრა, რა თქმა უნდა, მათთვის არ არის რეკომენდირებული ხშირად ჭარბად პურინების შემცველი ხორცის მაგალითად მირთმევა, იმიტომ რომ პურინების მიღება, პურინების შემცველი პროდუქტის მიღება შარდჟავა კრისტალებს აგროვებს და შესაბამისად დაავადება ორგანიზმში. თუმცა ამავდროულად შემირჩევა იქნება, რომ ასეთ შემთხვევაში ასევე მიიღონ ხოლმე სითხე. წყლის მიღება არის რეკომენდირებული, რომ მიღებული წარმოქმნილი შარდჟავა კრისტალების გამოყოფა მოხდეს შესაბამისად. კი ბატონო, ჩვენ რეკლამის დროა ჩვენთან გადაცემაში და რეკლამის შემდეგ ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ხორცის თემას. მათ შორის საქონლის ქონის საფრთხეებზე მოგიყვებით და შევადარებთ ღორის ხორცსაც, რომელი არის უფრო საფრთხის შემცველი, რომელი ნაკლებად მითები არის ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი გავრცელებული. ჩვენ ამ მითებს დღეს რეკლამის შემდეგ დავამსხვრევთ. მიიღეთ საიმედო რეკომენდაციები რადიო იმედზე მარიამ დინარაძისგან. რეკლამის დრო რადიო იმედზე. ისევ ყელი მტკივა. სასწრაფოდ მიიღე ლივანგინი. ყელის ტკივილის დროს ლივანგინი ძალიან ეფექტური საშუალებაა. სწრაფად ხსნის ტკივილს, სპობს ბაქტერიებს და ვირუსებს, აქრობს ანთებას, მოკლედ ნამდვილად დაგეხმარება. გამოყენების წინ გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ. დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შემოწმე აკუმულატორის რესურსი თეგეტაში. შეიძინე 20%-იანი ფასდაკლებით ექსაიდისა და ფიამის აკუმულატორები ნებისმიერ ფილიალში. მიიღე დამატებით 40 ლარამდე ფასდაკლება ძველის ჩაბარებისას. იზრუნე შენს ავტომობილზე. თეგეტა მოტორსი 0-32-2-26-44-44. ამ პერიოდში ბევრ ადამიანს აწუხებს სახსრების ტკივილი და ეძებს ეფექტურ და უსაფრთხო მედიკამენტს. მიიღე მობიკამი, ანტირევმატული და ანთებისაწინააღმდეგო საშუალება სახსრების ტკივილის შესაჩერებლად და სამკურნალოდ. მხოლოდ ერთი ტაბლეტი დღეში. მობიკამი დაემშვიდობე სახსრების ტკივილს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ. დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიპს. ლიდერბეთი წარმოგიდგენთ წლის მთავარ გათამაშებას. აირჩიე სასურველი გართობა და აგროვე ბილეთები და მოიგე პრიზები ყოველ მესამე დღეს. თამაშდება 20 ბინა ბათუმში და 1 მილიონი ლარი. ლიდერბეთზე გართობა ყველაზე მომგებიანია. ფრანგული პრეპარატი პროდუქტალი O80 მხოლოდ ერთი კაფსულა დღეში. ეფექტურად მოგიხსნით ტკივილს და დისკომფორტს გულის არეში. მოიგითხეთ აფთიაქებში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიპს. 2-33-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე თუ ინგირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. მიიღეთ საიმედო რეკომენდაციები რადიო იმედზე მარიამ დინარაძისგან. დაუბრუნდით საიმედო რეკომენდაცია, დაბრუნდა რეკლამის შემდეგ და შეგახსენებთ, რომ თემა გვაქვს ხორცი, ხორცში არსებული საფრთხეები, ასევე სასარგებლო თვისებები და ჩვენი სტუმარი არის ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. და გადაცემის პირველ ნაწილში ვთქვით, რომ საქონლის ხორცი არის ძალიან საჭირო პროდუქტი ადამიანის ჯანმრთელობისთვის, თუმცა მასში იმალება საფრთხე და ის ხასი კატეგორიზდება როგორც შესაძლო კანცეროგენი, ანუ კიბოს გამომწვევი. ამიტომ მნიშვნელოვანი ალბათ, რომ მისი მიღებისას დავიცოთ დოზები, სანამ საბოლოოდ არ დადგინდება მისი ეს თვისება. რა დოზა შეიძლება ჩაითვალოს არასაფრთხის შემცველად, ისე რომ სარგებელიც მივიღოთ და რაღაცა განსაკუთრებული ზიანი არ მივაყენოთ ჩვენს ორგანიზმს? ზოგადად ნებისმიერ შემთხვევაში ეს ვიტამინი იქნება, საკვები იქნება, თუნდაც წყალი იყოს, მნიშვნელობა ენიჭება რა რაოდენობით ვიღებთ მას. რაც არ უნდა სასარგებლო პროდუქტი იყოს, მისი დიდი რაოდენობით მიღება საერთო ჯამში სარგებელის მომტანი ნამდვილად არ არის. რაც შეეხება წითელ ხორცს, ჩემი რეკომენდაცია იქნება
იქნება ესეთი, რომ რეკომენდირებულია კვირაში 2-ჯერ, 3-ჯერ მაქსიმუმ, საკმარისია მისი დაახლოებით 80-100 გრამის ოდენობით მირთმევა. ცირეულფა 80-100 გრამი საკმარისი რაოდენობით შეიცავს იმ საჭირო ვიტამინებს, მიკროელემენტებს, მინერალებს, რაც ჩვენი ორგანიზმისთვის არის სასარგებლო და სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ ამ ვიტამინების და მინერალების დეფიციტი. გარდა ოდენობისა, ყურადღება უნდა მიმაქციოთ, რომ როგორი სახის ხორცს მივირთმევთ. უმჯობესია, რომ საქონლის წითელი ხორცი იყოს უცხიმო, ნაკლებად ცხიმიანი, უპირატესობა მივანიჭოთ ჭლენაჭერს. რა თქმა უნდა, მისი შენახვის პირობებსაც აქვს დიდი მნიშვნელობა და უმი, ანუ არაგაყინული ხორცი გაცილებით მეტად სასარგებლოა და ასევე მომზადების წესებსაც ვაქცევთ ყურადღებას, როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, მოხარშული სახით მიღება უფრო რეკომენდირებულია, ან თუ გვინდა რომ მივირთვათ შემწვარი სახით, თუმჯობეს იქნება, რომ გრილზე მოვამზადოთ, ორთქლზე შევწვათ, ღუმელში მოვამზადოთ და არ მოვამზადოთ მაღალ ტემპერატურაზე, გაზქურაზე. კი ბატონ, თქვენ ახსენეთ ქონი, ანუ ჭლენაჭრები შეერჩიეთ საქონლის, ეს ტი რეკომენდაცია მოგვეცით და ხშირად, აი უფრო ხსმენია ხოლმე, რომ ღორის ქონი არის საშიში, ღორის ქონი, ღორი არ არის სასარგებლო პროდუქტი, ანუ მავნე პროდუქტად, ჯანმრთელობისთვის არასასურველ პროდუქტად, ღორის ხორცი და ღორის ქონი უფრო მიიჩნევა. სინამდვილეში მე როგორც ვიცი, საქონლის ქონი თვითონ ბევრად უფრო დიდი ზიანის მომტანია, იმიტომ რომ ანუ ნამდვილად არის ესე, ჩვენ რო შევადაროთ, აი ერთი და იგივე რაოდენობის 100 გრამი საქონლის ხორცი და ღორის ხორცი, ამ შემთხვევაში ღორის ხორცი თვითონ შემადგენლობიდან გამომდინარე გაცილებით მეტი რაოდენობით შეიცავს ცხიმს. ანუ თუ საქონლის ხორცში 100 გრამში არის დაახლოებით 1-17%-ამდე ცხიმის შემცველობა, იგივე ოდენობის ღორის ხორცში არის 50-40%-ამდე, 37-40%-ამდე არის მასში ცხიმის შემცველობა. არის როგორც ზედაპირული ცხიმი, ასევე თვითონ ქსოვილში შემადგენელი ცხიმოვანი მასები. შესაბამისად, უფრო ძნელია ხოლმე გამოვარჩიოთ მჭლენაჭერი ღორის ხორცის შემთხვევაში. ანუ რო განვუმარტოთ კიდე უფრო კარგად მსმენელს, ესე იგი ჩვენ რომ ცალკეულად ავიღოთ ქონი, დავუშვათ 100 გრამი ღორის ქონი, სუფთა ქონი და 100 გრამი საქონლის ქონი, ამ შემთხვევაში საქონლის ქონისგან მიღებული ზიანი გაცილებით უფრო დიდია, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, ღორის ქონი მათ შორის მონოუჯერ ცხიმოვან მჟავებს იცავს, შეიცავს, რომელიც პირდაპირ კარგია. ნაჯერ და მონოუჯერ ცხიმოვან მჟავებს შეიცავს ღორის ქონი, რაც სასარგებელს იწვევს ჩვენი ორგანიზმისთვის. დიახ, თუმცა თუ ალკეულ ნაჭრებს მივირთმევთ ხორცის, ღორის ქონში, ღორის ხორცში უბრალოდ დიდი რაოდენობით არის ქონი და ამ კუთხით არის ის მავნებელი. ანუ არის თუ არა კავშირში ეს მისი ცხიმიანობა წნევის მატებასთან, იმიტომ რომ მე ვიცი ბევრი ადამიანი, რომელიც ვერ მიირთმევენ ღორის ხორცს, იმიტომ რომ მირთმევის თანავე წნევის არტერიული წნევა მაღლა იწევს. ხშირად არის ხოლმე ესეთი ჩივილი, რომ პაციენტი უჩივის, რომ ღორის ხორცი მივირთვი და მე წნევა მქონდა, შეიძლება ორი დღეც კი გაუგრძელდეს არტერიული წნევის მომატება. ზოგადად ღორის ხორცის მირთმევა გამომდინარე იქიდან, რომ მასში არის დიდი რაოდენობით ცხიმოვანი ქსოვილი, შედარებით ცუდად მოქმედებს კუჭნაწლავზე, ნაღვლის ბუშტზე და ნაღვლის ბუშტის გაღიზიანების სიმპტომების ერთ-ერთი ნაწილი არის სწორედ არტერიული წნევის მომატება. თუმცა გარდა იმისა, რომ ამ მექანიზმით იწვევს ქონის მირთმევა, მიღება წნევის მომატებას, ასევე მის შემადგენლობაში შედის ქოლესტერინი. მარტივად რო ვთქვათ, ქოლესტერინი არის სისხლში ცხიმის შემცველობა. თვითონ ჭარბი რაოდენობით ქონის მირთმევა, ჭარბი რაოდენობით მირთმევა იწვევს ორგანიზმში ხიმოვანი ცვლის დარღვევას, ანუ ლიპიდური ცვლის დარღვევას. არის კარგი ქოლესტერინი და არის ცუდი ქოლესტერინი. ჭარბი რაოდენობით ცხოველური ცხიმის მოხმარების შემთხვევაში ჩვენს ორგანიზმში იმატებს ეგრეთ წოდებული ცუდი ქოლესტერინის დონე და ქვეითდება კარგი ქოლესტერინის დონე. Ну, ხა ზოგადად რაღაცა გარკვეული რაოდენობა ქოლესტერინის ყოველთვის არის აუცილებელი, მაგრამ ცუდი ფრაქციები ქოლესტერინის, რომელიც ჭარბად არის ხოლმე, გვაძლევს სისხლძარღვოვან დაზიანებებს. მაღალი ქოლესტერინის ფონზე, როდესაც ცირკულირებს სისხლში მაღალი ქოლესტერინი, ეს სისხლძარღვის კეთილზე გროვდება.
ილექება და იქნის ათეროსკლეროზულ ფოლაქებს. კი ბატონო, სისხლძარღვის სანათულს ავიწროვებს ათეროსკლეროზული ფოლაქი და დროთა განმავლობაში, როცა მუდმივად ხანგრძლივად არის ორგანიზმში ქოლესტერინის მაღალი დონე, უფრო და უფრო იმატებს ათეროსკლეროზული ფოლაქის სისხე, უფრო და უფრო ახშობს სანათურს და შესაბამისად ვიწროვდება სისხლძარღვი და სისხლი გამავალი უფრო ნაკლებად არის. ეს არც ისე მარტივი პრობლემაა, იმიტომ რომ არის ხოლმე შემთხვევები, რომ შეიძლება სრულადაც კი დაიხშოს სისხლძარღვი და იმის მიხედვით თუ რომელ სისხლძარღვზე არის აღნიშნული დაზიანება, ეს იქნება თავის ტვინი და თუ დაიხშობა მივიღებთ თავის ტვინის ინფარქტს, ეს იქნება გულის სისხლძარღვი, მისი დახშობის შემთხვევაში მივიღებთ მიოკარდიუმის ინფარქტს, საკმაოდ სერიოზულ დაავადებებს, შეუძლია ათეროსკლეროზულ ფოლაქს ნებისმიერი სისხლძარღვი, ნებისმიერი ორგანოს ფუნქციონირება მკვეთრად გააუარესოს. ამიტომ აღნიშნული უარყოფითი გავლენა რომ არ მოახდინოს ჩვენს ორგანიზმზე ხორცი და აქვე ვიტყვერ ძალიან სხვაობა არის კალორიულობის თვალსაზრისით, მაგალითად თუ რაღაცა ნაწილები, ნაჭრები ღორის ხორცის 100 გრამ პროდუქტში 150-180 კილოკალორიას შეიცავს, 2-3 ჯერ მეტი არის მაგალითად გაჭირდება ნაწილები ხორცი აღებული კისრის და ნეკნის არეში ღორის ხორცი შედარებით უფრო ცხიმიანია და მაღალკალორიულია. ჩვენ ახლა სულ ვისაუბრეთ ღორის ხორცის მხოლოდ და მხოლოდ უარყოფით თვისებებზე და აქვს რაიმე დადებითი თვისება და რამდენად რეკომენდებულია რაღაცა პერიოდულობით მისი მიღება. ღორის ხორცი, ისევე როგორც საქონლის ხორცი, რა თქმა უნდა შეიცავს ვიტამინებს და მინერალებს, არ ჩამოუვარდება რკინის და B12 ვიტამინის შემცველობის თვალსაზრისით. საქონლის ხორცს სხვაობა გვაქვს ცილების შემადგენლობის მხრივ, საქონლის და ღორის ხორცი რო შევადაროთ ერთმანეთს და ცხიმები, როგორც გითხარით, ცხიმი ღორის ხორცში ორჯერ, დაახლოებით ორჯერ მეტი რაოდენობით არის. თუმცა B12 ვიტამინი, რკინა, სხვა B-ჯგუფის ვიტამინები საკმარისი რაოდენობით არის ღორის ხორცში და საერთო ჯამში ძალიან დიდ სარგებელს იძლევა. ზოგადად ღორის ხორცის მირთმევა ასევე კარგი არის ხოლმე ისეთი პირებისთვის, რომელთაც გადაიტანეს ძიმე დაავადებები, იმუნური სისტემის დაქვეითებით მიმდინარე დაავადებები. ასევე ბოდიბილდერებიც მოიხმარენ, იმიტომ რომ მასში პროტეინები ცილების შემცველობის ხარჯზე იგი ხელს უწყობს კუნთოვანი მასის გაზრდას და კუნთოვანი მასის უფრო ეფექტურ მუშაობას, უფრო კარგად გამოხატულ ფუნქციონირებას. სარგებელი, რა თქმა უნდა, ღორის ხორცს თავისთავად აქვს, ისევე როგორც საქონლის ხორცს, თუმცა ერთადერთი ძირითადი რეკომენდაცია რაც არის, ის არის რომ მივირთვათ უცხიმო, ნაკლებ ცხიმიანი მჭლე ხორცი, ეს იქნება საქონლის თუ ღორის ხორცის და ზომიერი რაოდენობით. რომ ამოვწუროთ ღორის ხორცზე საუბარი, ხშირად ისმის ხოლმე ასეთი შეკითხვა მომხმარებლის მხრიდან, როგორი ტიპის ღორის ხორცი ჯობია, ანუ სახში გაზრდილი თუ მაგალითად ნაყიდი, ანუ ფერმის ან შემოტანილი გაყინული და შემდეგ. ამ აქაც სალსახა პასუხი არ არსებობს, იმიტომ რომ თუ სახში თქვენი გაზრდილია და იცით რა სჭამდა, რა ანუ რა პირობებში იზრდებოდა, ამ ხრივ რა თქმა უნდა შესაძლებელია რომ სახში გაზრდილი უკეთესი იყოს. რატომ ითვლება რკოზე გაზრდილი ღორი კარგი, ანუ ყველაზე ძვირფასი, იმიტომ რომ ოლეინის მჟავა შედის რკოში. ის ღორი, რომელიც ძირითადად იკვებებოდა და იზრდებოდა, მირთმევდა ძირითადად რკოს, ასეთ შემთხვევაში ასეთი ღორის ხორცის მირთმევა უფრო სასარგებლოა. უსაფრთხოა და ასევე კი, უფრო სასარგებლოა, უფრო უსაფრთხოა და ასევე საქონელთან დაკავშირებით, რომელიც იზრდებოდა ბალახით, იკვებებოდა ძირითადად ბალახით, ასეთ შემთხვევაში საქონლის ხორცი ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავების რაოდენობა იმატებს და რა თქმა უნდა ნებისმიერი პროდუქტის შემადგენლობას განსაზღვრავს მანამდე როგორი ხდებოდა მისი გარემოში ცხოვრება, რას მირთმევდა, თვითონ ხორცი როგორი ნახებოდა და ასე შემდეგ. ანუ თითოეულ დეტალს, თითოეულ ეტაპზე სახლის ღორი ძალიან ხშირად მინახავს სოფელში, რომ დილით უშვებენ გარეთ და საღამოს ბრუნდება. დღის განმავლობაში ამ ღორმა რა ჭამა, პატრონმა არ იცის. და ღორი სამწუხაროდ გამოირჩევა სხვა ცხოველებისგან იმით, რომ ჭამს ყველაფერს აბსოლუტურად და ასევე ძალიან ცხელ ამას და კანის გაგრილების მიზნით, თუ მან წყალი ვერ ნახა, ტალახში ჭუჭყიან გარემოში გორავს მოკლედ. ამიტომ ცალსახად იმ
მის თქმა რომ სახლის ღორის ხორცი ბევრად უფრო უსაფრთხო ასე არ არის იმ შემთხვევაში არის უკეთესი თუ კი იცით რომ ის სუფთა საკვებით და საჭირო საკვებით იკვება ზოგადად ყველაზე კარგი რკოზე გაზრდილია გარდა იმისა რომ რკოზე გაზრდილი ღორი არის უფრო სასარგებლო და უფრო უსაფრთხო გემრიელიც ანუ გემოვნური ანუ ეს ოლეინის მჟავა გარკვეულ გემოვნურ თვისებებს ძენს დავუბრუნდე უნდა აუცილებლად საქონლის ხორცი იმიტომ რომ ერთი მნიშვნელოვანი საკითხსაც უნდა შევეხო არაერთხელ სურსათუნებლობის სააგენტომ რეიდის დროს დაუგეგმავი რეიდის დროს უბრალოდ მოულოდნელი რეიდის დროს აღმოაჩინა სხვადასხვა ადგილას რომ საქონლის ხორცის მაგივრად იყიდებოდა ცხენის ხორცი რამდენად სასარგებლო ან რამდენად ზიანის მომტანი შეიძლება იყოს ცხენის ხორცი თუ კი მას შეცდომით არაკეთილ შეცდომით ვიყიდით და არაკეთილ სინდისიერი რეალიზატორები შემოგვატყუებენ საქონლის ხორცის მაგივრად მაგალითად ზოგადად ცხენის ხორცის შემადგენლობა იგი ნაკლებ ქოლესტერინს შეიცავს ასევე შეიცავს ვიტამინებს B12 და რკინას საკმარისი რაოდენობით თუმცა ცხენის ხორცის მირთმევით ახლა განსაკუთრებულ ზიანს ჩვენ ვერ მივაყენებთ ჩვენს ორგანიზმს არ არის ესეთი მავნე პროდუქტი უბრალოდ არ ხდება ძირითადად არ არის ამის კულტურა საქართველოში რომ ჩვენ მოვიხმარდეთ ცხენის ხორცს და არის ასევე გარდა არამხოლოდ საქართველოში არამედ სხვა ქვეყნებშიც ამერიკის შეერთებულ შტატებში საერთოდ არ ხდება ცხენის ხორცის მოხმარება ზოგადად ისევე როგორც ღორზე და საქონელზე ვისაუბრეთ რომ მნიშვნელობა ენიჭება რას მირთმევს ცხენის შემთხვევაში ხშირად არის ხოლმე რომ ცხენს ხშირად ჭირდება მისი გაზრდის და მოვლის პერიოდში სხვადასხვა მედიკამენტების მიღება. რომელიც ორგანიზმში რჩება ალბათ ცხოველის და საერთო ჯამში ეს ხშირად მოხმარებული მედიკამენტები, ხშირად ანტიბიოტიკო თერაპია ჭირდება, ჰორმონალური თერაპია ამ ცხოველის მოვლის პერიოდში და შესაბამისად ასეთი ხორცის საბოლოო ჯამში მირთმევა არ არის სასურველი. თუმცა რო ვთქვა, რომ ზიანს მოგვაყენებს, ესეც არ არის, იმიტომ რომ მას ისევე როგორც ეს უარყოფითი აქვს დადებითი მხარეც. Ну, ალბათ მაინც ჩვენთან გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ ახსენეთ, კულტურა არ არის ცხენის ხორცის მირთმევის, რა თქმა უნდა, არავის არ სურს, რომ საქონლის ხორცის მაგივრად შემოატყვონ აღნიშნული ხორცი. თუმცა აქვე დამაიმედებელი ინფორმაცია მინდა გითხრათ, რომ ყოველწლიურად ახდენს სურსაც უნებლობის სააგენტო შემოწმებას და ყოველწლიურად შემთხვევების რაოდენობა მცირდება. ანუ თუ პირობითად 2 წლის წინ იყო 20 შემთხვევა, 1 წლის წინ იყო 10 შემთხვევა, შემდეგ უკვე 5 შემთხვევა და ეს მაინც ალბათ უფრო დამაიმედებელია. გარდა ამისა, არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც მომხმარებელ შეიძლება გაითვალისწინოს, ანუ განსხვავდება საქონლის ხორცის რა თქმა უნდა, კეთრი სუნი აქვს ცოტა ვიზუალურად განსხვავდება ხორის ცხენის და საქონლის ხორცი ერთმანეთისგან განსხვავდება. წითელი, შედარებით წითელი არის საქონლის ხორცი, უფრო მუქი ფერის არის, ხორის ხორცი არის შედარებით უფრო ღია წითელი, უფრო მოვარდისფრო შეფერილობის არის და ცხენის ხორცის თვითონ ხორცის ფერიც განსხვავდება და ცხიმოვანი ქსოვილის ფერიც უფრო განსხვავებულია და შესამჩნევი მძაფრი სუნიც აქვს, ასე რომ დღეს მოსახლეობას ნაკლებად უჭირს ხოლმე ამისი გარჩევა და კი ბატონო, და კარგია რომ ეს დარღვევების შემთხვევები უფრო იშვიათად არის. სხვა შორის კანონით აქვს რეალიზატორს ცხენის ხორცის გაყიდვის უფლება, ჩვენი კანონმდებლობა მას არ გრძელავს, უბრალოდ კანონმდებლობა გრძელავს მომხმარებლის შეცდომაში შეყვანას, ანუ თუ თქვენ ყიდით ცხენის ხორცს, აუცილებლად უნდა მითითებული უნდა იყოს, რომ ეს არის ცხენის ხორცი და შეგიძლიათ გაყიდოთ. მოკლედ ერთგვარი შეჯამება რომ გავაკეთოთ, საქონლის ხორცი არის აუცილებელი ადამიანის ჯანმრთელობისთვის, მაგრამ არ არის რეკომენდებული ორჯერ არ არის ყოველ დღე მისი მიღება. ყოველ დღე მისი მიღება. რეკომენდებული ორი დღე საქონლის ხორცი, ერთი დღე, ორი დღე ქათმის ხორცი, თევზ პროდუქტები და ესე შევავსოთ რაციონში, რა თქმა უნდა. მით უფრო რომ არ არის ჯერ დადგენილი მისი კანცეროგენული ეფექტი, ასე ვთქვა და გავლენა ადამიანის ჯანმრთელობაზე, ხორის ხორცი არც ისე მავნე პროდუქტია, როგორიცაც მასზე წარმოდგენა აქვს მომხმარებელს, უბრალოდ დოზები აქაც გასათვალისწინებელია და მჭლე ხორცი უნდა ავარჩიოთ ხოლმე და მივირთოთ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, იმედია რომ გამოედგებათ ჩვენს მსმენელს საიმედო რეკომენდაციები, რომელიც დღეს ჩვენ გავეცით. მე ერთი კვირით გემშვიდობებით ახალი საიმედო რეკომენდაციებით დაგიბრუნდებით. მადლობა, ნახვამდის.